ერთ რაღაცას გეტყვით, რომ 23 წელი გავიდა მაგის მერე, რომ ოკუპირებულია აფხაზეთი. მე ბედნიერი კაცი ვარ იმით, რომ მე ვიცი აფხაზეთი, მე დილას რო ვიღვიძებ, ჩემ თვალწინ ჩემი მეუღლე და ჩემი შვილია, ჩემი მეუღლე ნახევრად აფხაზია და ჩემ შვილშიც აფხაზური სისხლია. ჩვენ ვართ ძმები, ჩვენ სულ ვიძახით ამაზე, რომ აფხაზები, ქართველები სულ ძმები ვართ, მაგრამ 23 წლის განმავლობაში არავის არაფერი არ გაგვკეთებია იმისთვის, რომ დაახლოებული იყო ეს. ანუ თქვენ ამ განცხადებას ამ შემთხვევაში პოლიტიკოსები. არა, რა, პოლიტიკოსები რა შუაშია, კაცო, პოლიტიკა რა შუაშია? აქ არის პიროვნულია. მე იმდენი მეგობარი, იმდენი ძმაკაცი და ნათესავები მყავს იქ, ხო გეუბნები თვალს რო ვახელებ, ჩემ შვილს რო ვხედავ, მაგაში არის აფხაზური სისხლი, როგორ არ უნდა მიყვარდეს? ამიხსენეთ. აი როგორ არ უნდა მიყვარდეს ჩემი შვილი ან ჩემი.